დილანში დობისა ჩემო ძვირფასებო, აბა როგორ ხართ, როგორ ბრძანდები, აი ასეთია დღევანდელი შემოდგომის თბილისური დილა. ერთი ეს ვერ ჩამოვაგდე რა, ვიღაცას ჩამოვაგდა, არც ვიცი რითი ჩამოვაგდო. გამარჯობა ჩემო ლუსანდრა, აბა როგორ. ყველას მოგესალმები ძვირფასებო, დადგა ჩემი უსაყვარლესი სეზონი და ეს არის სეზონი ჩაის, ლედის, აი ამ სიცივის და ეს ტომრისებური ტანსაცმლის, რომელიც ოდესღაც საერთოდ არ მიყვარდა და რომელიც ახლა უზომოდ მიყვარს. ასე რომ შევეგებოთ მთელი არსებით ჩვენ შემოდგომას. გუშინ ისე დავიღალე, რომ თავი ვერ დავიპანე, ამიტომ მომიტევეთ. დღეს უნდა დავიპანო, ძალიან დავიღალე უკვე. ესე იგი, მგზავრობის დაღლა მაინც მოყვება ადამიანს და მაინც თავისა შვება და მაინც თავისა ამბობს. ნახეთ, ლამაზად არის ეს. უუ, იგი მშენებლობის ხმები ისმის. ასეთია ჩვენი დილა. თბილისში ასეთი დილა დღეს. კარატუძი, დე, მოვადუღოთ ყავა. მოვადუღოთ ყავა პიზო. გიზუნა, გიზულა, ნახეთ რა ლამაზია. ეს რომ მოვიყვანე ძირბაზე, ნახეთ აქ ჩანა. ეს რომ მოვიყვანე ძირბაზე, პატარა გაქუძული კატა იყო. არც კი მეგონა, თუ კი ბეწვია მოვიდო და ნახეთ რა სილამაზე. არც კი მეგონა, თუ ბეწვია მოვიდო და ისეთი გაქუძული იყო, დიდ ყურა და უშნო და იმ ხელახმაზე ყვირო და იმ ხელახმაზე მიშველეთო და ეხა ჩემი კატუსი. ეხლა კატუსი არ ჩამომიგდო, ეს ჩემი ტელეფონი მოიცა. დილან შვიდობისა ძვირფასებო, აი გამომიტანე ეს ტომრისებური ჟაკეტი, რომელიც არის, კამერა არ გადმოსცემს კარგად ფერს, ანუ მოიცა კატუსი, მოიცა, მოიცა, აქეთ წამოდი. არა, რაღაცნაირი წვანე, აი აი, ეხა შეიძლება გადმოსცემს. ეს არ დამაცდის მე ესე, ამიტომ ასე. აი ახლა ჩემი მეორე ხელი შემშლელიც მოვიდა თმასანახევროდ, რაც გაშლილია დილა შეუკა, როგორც კი გაიღვიძა და რაც გაშლილია ის დავარცხნე და ზემოთ ნაწილია ჭადი ჭადი ჭადი, ახლა და გამოვაგდო და ნაწილი თმისა დავარცხნელია, ნაწილი დასავარცხნე აქ. ხო, ეხლა მე და თქვენ მოვადუღოთ ყავა. თქვენ კომენტარში გამიზიარეთ, ვის გიყვარს ესეთი ტომრისებული ტანსაცმელი შემოდგომაზე. მე მაქვს ერთი იდეა, რომელიც მინდა რომ თქვენ გაგიზიაროთ და მე და თქვენ ახლა ჯერ პირველ რიგში ვაკეთებ ფლადურებ ყავას და მე მგონი უნდა გადაგიყვანოთ სხვა შტატებზე ცოტი. მოკლედ ძვირფასებო, დავადგავ ჯერ ევას ფაფიკოს. ეს გუშინ ნაკიდი რძე არის თუ წინაზე? რატომ შეიძლება რომ ძეს კონდეს? სპეციფიური სუნი თუ ისი? ძალიან ხშირად აქვს ხოლმე ძეს სპეციფიური სუნი. ძალიან უსიამოვნო. იდან დღისას. რა შეიძლება იყოს მიზეზი? მიჩით დაწერეთ. გამოდი კატუ.
კატუცი. შემთავაზე კატუცის ყავის მონდოხება. აი ასე. ანდა ამავე კატ. იკა ყავა ხომ არ გინდა? ამ მისატანებელი არის პეჩენია. როგორი? ყავა. შანსი არ ნარეკენდალიოს. მათოს გამოგზავნილი ის არის. აი პატარა რო იყო ჯერა. ჯერა შანდა ფაფიქს. შენ გამოგზავნილი. აი ასე. ლიარას უსასწორ ხალას. აი ისვავს, მაგრამ ესე ერთად არა. აი კარგი და ყოველთვის უნალეკო. ასე კამპანია ნალექიან ყალაზე. აქ მე არ მყავს თქვენს გარდა. ამიტომ აბა თქვენი ისით. შენ ბავშვებმა გახსნეს. და სანამ მე აი ესეთი ნახეთ. და ასე ახადია რა, აი პეჩენია პლუს შოკოლადი. ხო და სანამ მე იმას ვიზავდი. სანამ მე ვაკეთებდი ბაჟეს, წვიდი ქათამს და რაღაცებს უგათავდა. ხო და თქვენ უნდა მიხედეთ და ესე სუ შენი იყოს. იმიტომ რომ ჩვენ წამეთო. სუ ეგრე არ მინდა. ავიღე. აი ამას. ამას კიდე მეც დავთვალე. ესეთი გამორჩეული ტკბილეული რო არის. არ შემიძლია ხოლმე რა, ხელის დადებაც კი არ შემეძლო. სანამ არ მოვიდო. მინდა რა ბავშვებმა გასინჯონ ხოლმე ესეთი ტკბილეული. ხო, ასე. და ამიღოთ ჩემი საყვარელი ციფრებში ძალიან მიყვარს ეს ციფრი. გამოიყურება. და გადმოიღოთ ეს გემოდიელი ეჩენიები, რომელიც გუშინ ვერ გავსინჯე. 4 ცალი ყოფილა შეკითხვაში. აჰა. არა, 4 კი არა. ეხა მოგვიგოთ ჩვენს ფაფულას. რომელიც გამზადდა. ასე მოვიოთ ყავას და დავწერთ მოსა ფაფულს. და მინდა რომ ვისა უფროთ. ასე მოდით იკასვის წყალი და ვდგათ. აი ეს და შაქარ დავატყობოთ. შაქრით. აქტიობა ლამაზებო. ძალიან ყურში რომ არ კონდეთ ეს გადაგიყვან. გადმოგიყვან. და აა აუ ეს ის ის აბა.
Кофе. Моцух-цух да бауши. А здесь гамма убьет все. Ikaet satakhani aki qos da amtskhelia. Iman argad moiskhasat sakhanshi mokita. Oh, veropers ver vilaparaket mgoni ak. Iseti periodshans zes. Ak ptirdeba darabebi. Darabebi ki ara da. Chamosatsaviqo, ik tuna tsaviqo, ik tuna tsaviqet tsirpasero. Ikamde nakhet katavtsvenas gachvena.
დიდი. კატუს სინახეც სად არის? მოვედი ჩემოძიე ფასებოდა ტკბილებო, ესე იგი მომიწია. მომიწია რომ ჩემი ძვირფასი კაფე რომელიც აგრერიკად მიყვარს და მეყვარა და აქედან გამომდინარე არა აქვს ვირეტებით ბუდიში მომიწია რომ წავსულიყავი და ხელ მეორად გამერეცხა ეს ლამბაკი და აღარ მოაქვს ჩემი საყვარელი კაფე მაგრამ ეგ არაფერი აქ არ არის ისეთი მზე ეს არის ჩემი მაგიდა მინდა ჩემი მაგიდაც და სხანაირად მოვაწყო მინდა რომ იყოს თეთრი აქ აი ეს სკამი მაგ თეთრი იკეასი ვაიცა ავდგები უკეთ და ინახავთ ხო და მოკლედ ახლა მოკლედ დღევანდელ ამბებს გეტყვით იკა უნდა წავიდეს მანქანის ხელოსანთან და ეგა ძვირფასებო ყველას ვინც ამ ვიდეოს უყურებთ გისურვებთ კარგ დღეს ჯანმრთელობას ბედნიერებას სიხარულს და რა ვიცი ყოველივეს კარგს და საუკეთესოს ძალიან მიყვარეთ ხა ნასადინდია ხოდა უნდა წავიდეს მიდის ქალაქ მეორე ნაწილას მანქანა არის ქოქება სტარტერია გასაკეთებელი და ამ საკეთებს ხო ასე რომ დღეს ჩვენ ფაქტიურად ფუნქციოთ ვართ ასე გამოდის უნდა დაურეკო მეტალს ხელოსანს ნუ ნომერი არ მაქვს მაგრამ მაინც უი რა кайია ეხა მომისწერე ხვალ მოდი იკაო იკა იკა ეს დღე ჩვენია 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 მანქანას მივაწვებით და ისე და ქოქავთ მოგწერეს ა ხვალ მოდი იკაო გასაგებია, გასაგებია ძალიან კარგი. დღეს შეგვიძლია მეტალოს ამბებზე წავიდეთ. ან სხვა რამეებზე, იმდენი რამე გასაკეთებელი როგორ გამიხარდა. ხალო. თი ხალო, ხო? ნახე მიზეზით მოგწერა რატო? თი ხალო, გაიბაზე მოხდა. ხო, გამიხარდა. ხო, გამიხარდა. გაიხარდა, მანქანა მე არ გამიხარდა. მანქანა. ნენა. ნენა. ამის წინ ვერ შეკან ვერაფერს. კარგი ხარდა? არა, გამიხარდა, გახარება, ეხლა რა ვიცი, ყველაფერი, რა პრობლემაა, მაგრამ ამ განაცხადს უფრო ადრე გავაკეთე, მით უკეთ ეს. ეს უფრო მეტი გახარება. აჰა. ეგ თავის თავად, მაგრამ მინდა რაღაც მეტალოები გავარკვიოთ დღეს ამბავი. კარგი თვალი გაქვს ძვირფასებო. ეძი დრეზიქმა მინდა? მინდა რომ სეკენდებში სიარული დავამუღამო. აქ უნდა ყოფილიყო აპლოდისმენტები. მე რომ ვიდეოს ვამუშავებდი.
ძვირფასებო და კარგებო, მინდა რომ სეკენდებში დავამღავო სიარული. მე არ ვიცი სეკენდებში სიარული და ყოველთვის ყიდულობ ხოლმე საკმაოდ ცუდ ნივთს. ვიცი რომ არიან გოგოები, რომლებიც დადიან სეკენდში და ყიდულობენ მეორადებში, ანუ ყიდულობენ ისეთ ნივთებს, რომ აი რა ვიცი რა, აი პროსტო დონე ნივთებს. და ვუსმენდი, ანუ რჩევებს, როგორ უნდა ვინადიროთ, ასე ვთქვათ, მეორადებში და როგორ უნდა ვიყიდოთ კაი რაღაცები. მე ხო ვიყიდე შარულები აქ ჩვენთან ახლა მეორადები რო იყო და ესე იგი ფეხებშუა გამოიხა ძალიან მალე და მე რო შევამოწმე, აი სულ აი ფეხებშუა ჩაყოლებას, აი თხელი იყო, აი სადღაც 5 დღე მეცვა ერთი და მეორე არც მქონდა ჩანაცვამი რა და რო შევამოწმე ორივე ესეთი იყო, ანუ მე ვერ ვუზავდი მაგას, მე თვითონ ეს ერთი ნაცვლი არც მქონდა. ხო და ესე იგი აქედან გამომდინარე არის ის უნდა იცოდე ნიუანსები, ხა შარვალს თუ ვიყიდი, აუცილებლად შევამოწმე ფეხებშუა. მაგალითად სპორტული შარვლები ემაში ის პოინტი რა 60 ლარი. სპორტული შარვლები 60 ლარი. ჩვეულებრივი ლილოში ناقედი შარვლები კიდე ანუ გაკერვის ადგილზე და დაანადგურად ირღვევა. შესაბამისად, არა ეგ არ შეიძლება შენთვის. ბიბლიასთან. გაბრაზდა. გაბრაზდა. ხობა? დედა ბიბლიასთან თამაში არ შეიძლება დედა. დამსაჯ. ხო. ხო და მოკლედ. მინდა რომ სეკენდებში სიარული დავამუღამო, მინდა რომ სპორტული შარვლები ვიყიდო სახლის კარგი. მინდა რომ აი ეცით როგორი რაღაცების ყიდა მინდა, ჯერ სახლისთვის მინდა ნივთების ყიდა. აი საშემოდგომო სვიტერები არ მაქვს ბუნებრივი მატერიალისგან. ბუნებრივი მატერიალისგან გამზადებული. პეჩენია ხო? ხო, და ის პეჩენიები შენია რაც დავტოვე, ხო? ჩუმადი ჯამე. აგდენი რა თქმა უნდა. ამან არ დაინახოს. ნახე. უყურე. მე ლოკატორები უყენია. რა? ახე, თავი. აკეთი ყო და მოატრიალო. ეიცა შეგიკრათ მაქალა. ეიცა შესსკია, ნუ ეიცა. გიძინება დედა, ჯერ ხო ახლა გაიღვით. ბუდურუ. ბუდურუ. ხო და ჩემო ძვირფასებო მინდა რომ ისა დედა. დედიკონა. მინდა დავიწყო სიარული სეკენდებში და კაი რაღაცების არჩევა ვისწავლო. ანუ ხა კურტკები მაქვს. ირინას წალობით მადლობა ირინა ძირფასა და ირინა პარკარ. და შავლებიც მაქვს ბევრი. მაგრამ აი სახლში ჩასაცმელი რაღაცები მინდა ხო ხტებით? სახლის შარვალი, ეს ირინას გამოგზავნილია. აი, გუჟინჯავიცი, აი ჩვენი დე. მე იმუნი ბავში, აი. ვიმინი ბავში. ხო და ის არა ქვია. აი ესეთი რაღაც სვიტერები, აქ ლამაზი მკლავები და ნუ როგორებიც არის ხო მე მეორადებში ვინტაჟური და რაღაცები. აი შემოდგომის ფერები, შემოდგომის სტილი. მოკლედ სეკენდში უნდა წავიდე და შემოდგომის შოპინგი უნდა გავაკეთო. ხო. ესე იგი დედა.
ხო. და ასე მინდა რაღაცები ვიყიდოს ასე მაგალითად თაფლის ჩასასხმელი, ანუ აი სამთრის და შემოდგომის სეზონის რაღაც პლუს მინდა ვიყიდო კიდე ერთი ქვაბი ლამაზი, იმიტომ რომ ეს ერთი მაქვს და ერთი ქვაბი ჩვენ არ ყოფნის. შებახინკავს ხარ შავდე, დიდი ოჯახი რო არის და ბევრს რო ხარ შავ, ერთში ბევრი არეტევა და ანუ მე ეკობა ერთმანეთს იშლება და არა ხომ ესასრულელი და მაგათ ეგ მინდა ერთი კარგი ქვაბი კიდე. ანუ ეს მინიმუმი რაღაცები და ერთი მინდა კიდე რამე საშემოდგომო ჩიკა გოგრა რაღაც, აი გოგრის ფორმაზე, აი გოგრაზე ხომ ჭედავ ახლა ნახეთ და გოგრის ფორმის ჩიკა მინდა. გოგრა არ მიყვარს, გოგრა მიყვარს მარტო ცისფერი. აი კონკიას გოგრას ეძახი მე შრალი როა და ანუ შემოწმებაც არ ვიცი იკამასწავლა რომ ესე იგი უნდა ჩააგდო იმაში წყალში ნაჭერია მაგ გოგრის და თუ ჩაიძირა კაიო, ანუ ის უნდა იყოს მძიმე რა. ხო და აი წყლიანი გოგრები არ მიყვარს, მიყვარს შრალი ეს დასავლეთის გოგრები ფაიმე. ეგენი მიყვარს და აი ყველანაირი გოგრა არ მიყვარს. ხო და ახლა ბაზარშიც უნდა გავიარო და ეგეც ვიყიდო. აი გოგრა და მაგათ ჯერ გოგრის ჭიქა, ჯერ გოგრის ფორმის ჭიქა. ლია გაგიჟდება ვერიტას ამონჭიქები და ჭურჭელი, რომ მაგ მე კიდე ისე მიყვარს, მეტი არ შეიძლება. მაგრამ მინდა რაღაც საშემოდგომო თემატიკის რაღაცების ყიდვა მოკლედ და აკაურობის გაფორმებაც საშემოდგომო თემატიკაზე. ხო, მე აქ ამ ოთახში, ესე იგი ჩვენ ვერ დავამთავრეთ ელექტრობა. სამწუხაროდ, არა და მინდა რომ შპალერი გავაკეთე. ეგაი გამბავი როგორ იქნება, არ ვიცი. ხო, მე ისე რამდენი საფიქრალია. დან. ელექტრობა უნდა დავამთავრდეს, ხო იცი? ყვაგზარა. აქეთ კედელზე გავაკეთე. არა. მარტო აქეთ კედელზე გავაკეთე. არა, დავა. ბარენ ყველგან და მერე. ხუმრობ, კაცო მარტო. მარტო ერთ კედელზე ხოლმე გააკრა. ხო. ხო და ეს ჯირბაზე ნელ-ნელა მინდა რომ ეს ყველაფერი გავაკეთო და თქვენთან ერთად რა თქმა უნდა. ხო და კიდე ერთ თემაზე მინდა რომ ვისაუბროთ მე და თქვენ, მაგრამ ეს გოგო არ ვიცი როგორ დამაცდის. არა, ის არ შეიძლება. არ შეიძლება ის ცოტო არ შეიძლება. უი, ვაი. შენი papa როგორ არის მე და მოიცა? წავიდეთ შენი papa ვნახო, წამო. მაგრამ ჯერბაზება, ეხლა მე ამ პატარა მაიმუნ ლამაზ საყვარელ გოგონას ნანას ვაჭმევ და მე თქვენ მინდა რომ მოგიყვეთ კიდე, მოგიყვეთ არა, გესაუბროთ კიდე ერთ თემაზე და მე უკვე იქნება მოკლედებაზე გადასვლა. მამა, ძინე. აჰა. Мама. Ох, патеви так. Мама. Мама. Ის ვაშლი შენ რომ მიეც, ყველა შეჭამ. უყარს ხილი ხო ვამბო. მიგეპარე იმას ნი გამოწვა. გამწმინდა ჩემი ლეპტოპი, რამდენი დღე არავინ ჯდარა მასთან. ნანანანა როგორ მიყვარს ამდენი წლისა და როგორ მიყვარს. ჯანსაკიდებ ხოლო?